ჯონ მაკარტური. ბრძოლა დასაწყისისთვის. თავი მეექვსე. უამრავი ცოცხალი არსება. თქვა ღმერთმა, წარმოშვას წყლებმა ცოცხალი არსებანი და იფრინონ ფრინველებმა მიწის ზემოთ ცის მყარზე და იქმნა ასე. შექმნა ღმერთმა ზღვის ურჩხულნი და ყოველი სულდგმული, წყალში მცურავი თავისი ჯიშებისამებრ და ყოველი ფრთოსანი თავისი ჯიშებისამებრ. დაიხილა ღმერთმა, რომ კარგი იყო. აკურთხა ღმერთმა ისინი და თქვა, ინაყოფიერეთ და იმრავლეთ, ავსეთ ზღვის წყლები და გამრავლდეს ფრთოსანი მიწაზე. იყო საღამო და იყო დილა, მეხუთე დღე, დაბადების პირველი თავის მეოცე 23 მუხლები. შექმნის მეხუთე დღისთვის დედამიწაზე საარსებო გარემო და ციური სამეფო უკვე მზად იყო. ამიერიდან ღმერთის შემოქმედებითი მოღვაწეობა უპირველეს ყოვლისა მდგომარეობდა დედამიწის ცოცხალი ორგანიზმებით შევსებაში. წმინდა წერილში გავლებულია მკვეთრი ზღვარი მცენარეებსა და ცხოველებს შორის. ხეები და ბალახები არსად არ მოიხსენიება ცხოველებად ან ცოცხალ არსებებად. ცოცხალი არსებები არიან ცხოველები, მწერები, თევზები, ფრინველები და ადამიანები, მოკლედ ყველა, ვინც მოძრაობს და გააჩნია ცენტრალური ნერვული სისტემა. რა თქმა უნდა, მცენარეები ბიოლოგიური ორგანიზმებია და ამ მნიშვნელობით ისინი ცოცხლები არიან. მათ გააჩნიათ გენები, ბიოლოგიური სისტემები და შეუძლიათ გამრავლება, მაგრამ მათ არ გააჩნიათ ცნობიერება. სწორედ ამიტომ მცენარეებს და ხეებს არსად არ უწოდებენ ცხოველებს და ცოცხალ სულებს იმ მნიშვნელობით, რომელიც წმინდა წერილში იგულისხმება. მაშასე, მეხუთე დღეს დედამიწაზე გაჩნდნენ პირველი ცოცხალი არსებები. თქვა ღმერთმა, წარმოშვას წყლებმა ცოცხალი არსებანი და იფრინონ ფრინველებმა მიწის ზემოთ ცის მყარზე და იქმნა ასე. შექმნა ღმერთმა ზღვის ურჩხულნი და ყოველი სულდგმული, წყალში მცურავი თავისი ჯიშებისამებრ და ყოველი ფრთოსანი თავისი ჯიშებისამებრ. დაიხილა ღმერთმა, რომ კარგი იყო. აკურთხა ღმერთმა ისინი და თქვა, ინაყოფიერეთ და იმრავლეთ, ავსეთ ზღვის წყლები და გამრავლდეს ფრთოსანი მიწაზე. და იყო საღამო და იყო დილა, მეხუთე დღე, დაბადების პირველი თავის მეოცე 23 მუხლები. ამგვარად ღმერთი ავსებს ზღვას და ცას ბინადრებით. თქვენ გახსოვთ, რომ ეს დღე შეესაბამება მეორე დღეს, როდესაც ზღვები და ცანი, ჰიდროსფერო და ატმოსფერო გაყოფილი იქნა ხმელეთის საშუალებით. ახლა ჰიდროსფერო და ატმოსფერო შევსებულია ცოცხალი არსებებით. და კიდევ, როგორც ყოველთვის, შექმნა მოხდა ღმერთის ბრძანებით. და თქვა ღმერთმა, როდესაც ღმერთმა მეექვსე დღეს შექმნა ადამი, მან შექმნა ის მიწის მტვერისაგან. ევოლუციის თეორია რომ სწორი იყოს, მოსალოდნელი იქნებოდა, რომ ღმერთს შეექმნა ზღვაში მობინადრე არსებები ადრე არსებული სიცოცხლის ფორმისგან, მაგალითად მცენარეებისგან ან წყალმცენარეებისგან. მაგრამ წმინდა წერილში ნათქვამია, რომ მან თავისი სიტყვით, წამიერად, არსებობისკენ მოუწოდა მთელი ზღვის ცხოველებს, შექმნა რა ისინი არაფრისგან. აქ იგულისხმება დიდი თევზები, ესე იგი ვეშაპები, გიგანტური თეთრი ზვიგენები და კალმარები, ასევე ყველა სხვა ქვეწარმავალი, რომლებიც წარმოშვა წყალმა მათი ჯიშებისამებრ. ებრაულ ტექსტში ცვლილებების ლიტერატურულ ხერხს, რომელსაც ეწოდება პარონომაზია, ერთი და იგივე სიტყვის სხვადასხვა ფორმები მეორდება სიტყვის მნიშვნელობის გამოსაყოფად. სიტყვა სიტყვით ამის გადმოცემა შეიძლება ასე. და იღოღონ მღოღავებმა. მსგავსი გამოთქმა გამოყენებულია დაბადების პირველი თავის მეთერთმეტე მუხლში, რომელიც შეიძლება ვთარგმნოთ. აღმოაცენოს მიწამ მცენარეული. ეს ორი გამოთქმა განსხვავებულია ერთმანეთისგან. აქცენტი აქ დასმულია მოძრაობაზე, განსაკუთრებით ცხოველმყოფელ არსებებზე, რომელთაც შეუძლიათ მოძრაობა და ცურვა მცენარეებისგან განსხვავებით, რომლებიც როგორც წესი უმოძრაონი არიან.
ებრაული არსებითი სახელი ნეფეშ სული გამოიყენება როგორც სხვა სიტყვასთან კომბინაციაში, მაგალითად ყოველი სულდგმული, ასევე დაბადების მეორე თავის მეშვიდე მუხლში. გამოსახა უფალმა ღმერთმა კაცი მიწის მტვერისაგან და შთაბერა მის ნესტოებს სიცოცხლის სუნთქვა და იქმნა კაცი ცოცხალ არსებად. ნეფეშ სიტყვა სიტყვით ითარგმნება: ის რაც სუნთქავს. სულ ჩამდგარ სიცოცხლეზე მცენარეული ბიოლოგიური არსებებისაგან განსხვავებით და დაბადების პირველი თავის 21 მუხლში ეს სიტყვა პირველად გამოიყენება. ასე რომ აქ ისევ საუბარია პირველ ცხოველებზე სიტყვის ბიბლიური გაგებით. ეს სამყაროს წარმოქმნის პროცესში უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯია, იმდენად მნიშვნელოვანი, როგორც მეოთხე დღეს სამყაროს მთელი ციური სხეულების შექმნა. ღმერთის მიერ შექმნილი სიცოცხლის ფორმების მრავალფეროვნებას და სირთულეს ჩანაფიქრის მიხედვით, ალბათ შეიძლება კონკურენცია გაუწიოს მხოლოდ ვარსკვლავების განლაგებამ. ეს მოიცავს ყველაფერს, უმცირესი ამებიდან და მიკროსკოპული არსებებიდან დიდ ვეშაპებამდე, რომელიც მოხსენიებულია კინგ ჯეიმსის ბიბლიის ვერსიაში. შექმნა. მიაქციეთ ყურადღება, რომ დაბადების პირველი თავის 21 მუხლში ნაცლად არის ნათქვამი და შექმნა ღმერთმა. ებრაული სიტყვა ბაღა, რომელიც აქ გამოიყენება, ყოველთვის მიანიშნებს უშუალო შექმნაზე. ის აშკარად გამორიცხავს შესაძლებლობას, რომ ეს არსებები წარმოიშვნენ მრავალსაუკუნოვანი ევოლუციის შედეგად. ამბავი იმის შესახებ, თუ ღმერთის ბრძანებით როგორ გაჩნდა ქმნილება, უნდა კარგად გავაცნობიეროთ. ეს ქმნილებები შეიქმნა ღმერთის ბრძანებით და არა ევოლუციის შედეგად. აქ აშკარად არის გამოხატული ღმერთის მიერ შექმნილ არსებათა მრავალფეროვნება. შეიქმნა როგორც დიდი თევზები, ასევე ყოველგვარი ქვეწარმავალი. დაბადების პირველი თავის 21 მუხლი. აღწერილი ეწინააღმდეგება წარმოდგენას იმის შესახებ, თითქოს და ღმერთმა შექმნა ორგანიზმები, რომლებიც ბუნებრივი მარტივი პროცესის შედეგად განვითარდნენ უფრო რთულ ორგანიზმებად. ეს აღწერა აშკარად მოიცავს როგორც პლანქტონს, რომელიც ოკეანეში შთანთქავს ნახშირორჟანგს და გამოყოფს ჟანგბადს, ასევე თევზებს, გველთევზებს, ვეშაპებს და შესაძლოა როგორც ხამანწკებს, ასევე ზღვის დინოზავრებს. ღმერთმა თავისი სიტყვით მოუწოდა მათ არსებობისკენ ერთ დღეს. არსებითად ერთსა და იმავე წამს. ცოცხალი ორგანიზმების მთელმა მასამ ააფსო ზღვები. შეუძლებელია მოუძებნოთ ამ სიტყვებს სხვა უფრო გონივრული ახსნა ისე, რომ ეჭვის ქვეშ არ დააყენოთ დაბადების წიგში ჩაწერილი ისტორია. დაბადების პირველი თავის მეოცე მუხლშიც იგივეა ნათქვამი ფრინველებზე. იფრინოს ფრინველებმა ცის მყარზე, ხოლო დაბადების პირველი თავის 21 მუხლში აღწერილია როგორ ხდებოდა ეს. და შექმნა ღმერთმა ყველა ფრთოსანი თავთავისი გვარის და მიხედვით. მან არა მხოლოდ ჩაუშვა პროცესი, შექმნა რა სიცოცხლის რამდენიმე მარტივი ფორმა, რომლებმაც მოგვიანებით მუტაცია განიცადა და განვითარდა რაღაც უფრო რთულისკენ, არამედ მან შექმნა სახეობების ურიცხვი რაოდენობა თავთავისი გვარის და მიხედვით. მიაქციეთ აგრეთვე ყურადღება, რომ შექმნილ ფრინველებს უკვე შეეძლოთ ფრენა. მათ კი არ შეიძინეს ეს უნარი ევოლუციის პროცესში, არამედ ისინი შეიქმნენ ამისთვის. მაშასე, ღმერთმა შეავსო ზღვა და ცა. არც თუ ისე დიდი ხნის წინ მოუსმინე ერთი პროფესორის, რომელიც მუშაობს სამხრეთი კალიფორნიის ერთ ყველაზე პრესტიჟულ უნივერსიტეტში ლექციის ჩანაწერს. ის აღწერდა, თუ მისი აზრით, როგორ მიმდინარეობდა ევოლუციის პროცესი. ის დარწმუნებული იყო, რომ ცურვის, ფრენის და დედამიწაზე სიარულის უნარი ეს არის შეძენილი. პროფესორი არწმუნებდა თავის სტუდენტებს, რომ ეს არის თითოეული არსების ბუნებრივი თავდაცვის ინსტინქტის შედეგი. საიდან გაჩნდა ეს ინსტინქტი, მას არ უთქვამს, მაგრამ დარწმუნებული იყო, რომ სწორედ ეს ინსტინქტი წარმოადგენს
ევოლუციის მამოძრავებელ ძალას. Მისი წარმოდგენით, თითქოს და უძველესი რთული ორგანიზმები დედამიწაზე წარმოიშვნენ, როდესაც ერთუჯრედიანმა არსებებმა სრულიად შემთხვევით წარმოშვეს უფრო განვითარებული სიცოცხლის ფორმები. მათ აღმოაჩინეს, რომ თავის გადასარჩენად მათთვის აუცილებელია, რომ შთან თქონ უფრო მარტივი არსებები და ამიტომ გამოიმუშავეს გადაადგილების საშუალება, რათა მოეპოვებინათ საკვები. Სულ მალე მათ დაიწყეს ერთმანეთის ჭამა. შემთხვევითი მუტაციების პროცესის შედეგად, რომელიც გაგრძელდა მილიარდი წლები, ზოგიერთი ამ პრიმიტიული მიკროორგანიზმებისა განვითარდა უფრო მსხვილ და რთულ არსებად, რომლებმაც დროთა განმავლობაში ისწავლეს ჰაერით სუნთქვა და დედამიწაზე გადაადგილება, რათა მტაცებლებისგან გადაერჩინათ თავი. პროფესორი ამტკიცებდა, რომ იმ დროისთვის დედამიწა იყო დასახლებული რაღაც პრიმიტიული მღოღავი რეპტილიებით და აგრეთვე უფრო მარტივი და წვრილი ქვეწარმავლებით, რომელთაც ის გველებს და ხოჭოებს უწოდებდა. გველებმა დაიწყეს ხოჭოების ჭამა და გაიგეს რა ხოჭოებმა, რომ მათ ემუქრებოდათ გადაშენება, შეიმუშავეს გადასარჩენი ხერხები. ზოგიერთმა მათგანმა ფრთები გამოისხა და ისწავლეს ფრენა, ხოლო ზოგმა მათგანმა ისწავლა მიწაში ჩაძრომა. მაშინ საკვების უკმარისობისგან გველებმა დაიწყეს გადაშენება და რათა შეენარჩუნებინათ თავისი სახეობა, ზოგიერთმა მათგანმა გამოისხა ფეხები და მოიგონეს სხვა საშუალებები, როგორ ეცოცათ ხეებზე და როგორ ამოეთხარათ მიწა, რათა მოეპოვებინათ საკვები. ბოლოს თქვა მან, გველებმა შეიძინეს ღრუიანი ძვლები, ფეხები და მათი სხეული უფრო რთული გახდა. ზოგიერთ მათგანს გამოუვიდა ფრთები, მათ დაიწყეს ფრენა, ასე რომ მათ შეეძლოთ ენადირათ უფრო დიდ ორგანიზმებზე, ვიდრე ხოჭოებია. მსგავსი პროცესების შედეგად ეუბნებოდა ის სტუდენტებს, წარმოიქმნენ ფრინველთა ოჯახები, ძუძუმწოვართა და სიცოცხლის სხვა ფორმები. ყველაფერი ძალიან მარტივია, ამტკიცებდა ის. ის არსებები, რომელთაც ვერ შეძლეს განვითარება, დაიხოცნენ, გადარჩნენ ისინი, რომლებიც შეეგუვნენ გარემოს. რა თქმა უნდა, ასეთია ევოლუციური თეორიების ძირითადი მდგომარეობა. ბიბლიურ ნაამბობთან შედარებით, ისინი გვეჩვენება ფანტასტიკურად, მოგონილად და გენეტიკური თვალსაზრისით შეუძლებლად. მაგრამ სიცოცხლის წარმოშობის შესახებ ასეთი შეხედულება დომინანტობს თანამედროვე სამეცნიერო ჰიპოთეზებში. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ მსგავსი ლექციები პრაქტიკულად მსოფლიოს ყველა დიდ უნივერსიტეტში. ადამიანები რატომ თვლიან ამ აბსურდულ სქემას უფრო სარწმუნოდ, ვიდრე ბიბლიურ ამბავს შექმნის შესახებ? მიზეზი ერთია. ცოდვილ კაცობრიობას ეზიზღება ბიბლიის ღმერთი, ხოლო რთული ჩანაფიქრი და სიბრძნე, ქმნილებაში გამოვლენილი, უდიდესი გონივრული წინააღმდეგობაა სამყაროზე ათეისტური შეხედულებისა. დაფიქრდით, რამდენი სასწაული იმალება ზღვაში. ავიღოთ მაგალითად მშვილდოსანი. ის ცხოვრობს გამდინარე წყალში და მდინარეების შესართავებთან, სადაც მდინარე ზღვას უერთდება, უპირატესად სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში. ეს თევზი ფლობს უნიკალურ შესაძლებლობას, მას შეუძლია წყლის ჭავლი ესროლოს მწერებს, რომლებიც წყლის თავზე ჩამოკიდებულ ტოტებზე და ფოთლებზე სხედან. მშვილდოსანს სასაზი აქვს ღარი, რის გამოც, როდესაც ის ენას მიაბჯენს სასას, კეთდება ერთგვარი მილი და როდესაც ის ძლიერად შეკუმშავს ლაყუჩებს, მას შეუძლია აბსოლუტური სიზუსტით ისროლოს წყლის ძლიერი ჭავლი, რის შედეგადაც მწერი ვარდება წყალში, სადაც ის ადვილი ნადავლი ხდება თევზისთვის. ის ზუსტად უმიზნებს მეტრა ნახევრის მანძილზე და ფლობს მკვეთრ ბინოკულარულ ხედვას, რომლის საშუალებითაც ის ზუსტად აფასებს მანძილს. მას ინსტინქტურადაც კი შეუძლია შეასწოროს რეფრაქცია, რომელიც ართულებს წყალში მანძილის განსაზღვრას ობიექტამდე. მშვილდოსანი ასევე ფლობს ბუნებრივ კომუფლაჟს, რომლის ფორმა და ფერი მას უხილავს ხდის ზემოდან. საკითხავია, მშვილდოსანმა როგორ განავითარა ასეთი უნარები? Ნუ თუ თვითგადარჩენის ინსტინქტით? Რა თქმა უნდა, არა.
მშვილდოსანს შეუძლია მიიღოს საკვები ისევე, როგორც ამას აკეთებენ სხვა თევზები და ხშირადაც აკეთებს ასე. ის მშვენივრად გადარჩებოდა მისი გასაოცარი ნიჭის გარეშეც. მგონი ის ნადირობს მწერებზე თავისი სიამოვნებისთვის. კიდევ ერთი საინტერესო არსება: ზღვის ცხენთევზა. ეს არის თევზის ნაირსახეობა, მაგრამ არ გავს თავის თანამოძმეებს. ცხენთევზას თავი მისი სხეულის პერპენდიკულარულია. სწორედ აქედან არის სახელწოდებაც, მაგრამ გარეგნობა გვატყუებს. ცხენთევზას არ გააჩნია კისერი და მას თავის მოძრაობა არ შეუძლია. მისი ფარფლები წარმოქმნიან მყარ ჯავშანს, რისი წყალობითაც არამიმზიდველად გამოიყურება მტაცებლებისთვის. მისი ყბები უმოძრაოა, ხოლო კბილები არ გააჩნია და ამიტომ ის ისრუტავს პაწაწინა კიბოებს. ცხენთევზა დაცურავს ვერტიკალურად და მას შეუძლია კუდით მოეჭიდოს წყალმცენარეებს, რათა წყლის დინება არ წაიღოს. ყველაზე საოცარი ის არის, რომ გამრავლების დროს მამრი და მდედრი ცვლიან ადგილებს. მდედრი ინახავს ქვირითს ჩანთაში მამრის სხეულზე, რომელიც გავს მუცელს და ჩასახვა ხდება მამრის სხეულში. და გარკვეული დროის შემდეგ მამრი აჩენს პატარა ცხენთევზებს. მამრი ასევე კვებავს თავის შთამომავლობას, მაშინ, როდესაც უმეტეს სახეობებში ამას მდედრი აკეთებს. რითი აიხსნება ასეთი საოცარი თვისებები? ჩვენ არა გვაქვს არავითარი საბუთი რომელიღაც გარდამავალი სახეობის არსებობისა ცხენთევზასა და სხვა თევზებს შორის. ეს იმიტომ, რომ ცხენთევზა არ განვითარებულა სხვა რომელიმე სახეობისგან. ის არის უნიკალური ნაწილი ღმერთის თავდაპირველი ჩანაფიქრისა. განვიხილოთ ასევე განდეგილი კიბორჩხალა. სხვა კიბორჩხალებისგან განსხვავებით, მას არ გააჩნია ჯავშანი. მისი მუცელი არის რბილი და ის ადვილი მოსანადირებელი იქნებოდა მტაცებლისთვის, რომ არ ჰქონდეს დაცვის საშუალება. ის იყენებს სხვა ართროპოდების, ფეხსახსრიანების ნიჟარებს. ეს კიბორჩხალა ყოველთვის ძვრება ცარიელ ნიჟარაში და არასოდეს არ კლავს მის ბინადარს. როდესაც ის იზრდება, გადაინაცვლებს სხვა ნიჟარაში. კიბორჩხალის სხეული ბუნებრივად ისე იდრიკება, რომ ადვილად შეძრეს თავშესაფარში. კიბორჩხალის ფეხები მშვენივრად შეესაბამება მისი ცხოვრების წესს. სასიარულოდ ის იყენებს მხოლოდ ორ ფეხს, რომლებიც უშუალოდ მდებარეობს ბრჭყალების უკან. დანარჩენი ფეხებით ის ჩაბღაუჭებულია ნიჟარაზე. გადიდებული მარჯვენა ბრჭყალით ის ფარავს ნიჟარის შესასვლელს, როდესაც ის იმალება შიგნით. კიბორჩხალის ეს სახეობა ცხოვრობს აქტინიებთან სიმბიოზში. აქტინიის საცეცები დამღუპველია სხვა მის გარშემო მყოფი არსებების უმრავლესობისთვის, მაგრამ განდეგილი კიბორჩხალა ხშირად ხდება მისი მოკავშირე და გადაყავს ის თავისი ნიჟარით. გარდა ამისა, როდესაც კიბორჩხალა გადასახლდება ახალ სახლში, აქტინიაც მიყვება მას. აქტინია იკვებება კიბორჩხალის საკვების ნარჩენებით და თავის მხრივ ის იცავს მას მტრებისგან. შეეძლო კი კიბორჩხალას თავისით გამოემუშავებინა მსგავსი თვისებები? რა თქმა უნდა არა. საკუთარი ჯავშნის დაკარგვა ეწინააღმდეგება ევოლუციონისტურ პრინციპებს იმის შესახებ, რომ გადარჩება საუკეთესოდ შეგუებული. ხოლო ასე მშვენივრად განვითარება სხეულისა სხვა ორგანიზმისგან ნასესხებ ნიჟარაში საცხოვრებლად შეუძლებელია აიხსნას ევოლუციის თეორიით. განდეგილი კიბორჩხალა ეს უბრალოდ კიდევ ერთი დამადასტურებელი საბუთია გონიერი შემოქმედისა. კიდევ ერთი გასაოცარი სახეობა. ეს არის ჰოლოთურია, ანუ ზღვის კიტრი. ეს არის ზღვის უხერხემლო არსება, რომელიც გავს ლოკოკინას. მას აქვს ხუთი გრძივი მწკრივი მილისებური ფეხი, რომელიც წააგავს ფეხბურთის ბურთის ნაკერებს. ერთ მხარეს მას აქვს პირი, ირგვლივ საცეცებით. ჰოლოთურია მაგრდება ისეთ ადგილას, სადაც ოკეანეს მოქცევის შედეგად ყოველთვის გამოაქვს პლანქტონები, პაწაწუნა კიბოები და სხვა ორგანული ნაწილაკები. ის საცეცებით იჭერს მათ და შემდეგ ეს საცეცები ჩადის პირში ერთმანეთის მიყოლებით და გამოწოს მას. დღისით ჰოლოთურიას
მუცელში იმალება თევზი კარაპუსი, რომელიც იკვებება ჰოლოთურიის შინაგანი ორგანოებით, მაგრამ ამით ჰოლოთურიას არაფერი უშავდება, იმიტომ რომ აღიდგენს თავის შინაგან ორგანოებს რეგენერაციის საშუალებით. ღამით კარაპუსი აღწევს ჰოლოთურიის საკვებარხში და ავსებს მის რაციონს პაწაწინა კიბოსმაგვარი ორგანიზმებით. ჰოლოთურია ფლობს საოცარ დაცვით მექანიზმს. როდესაც მას თავს ესხმიან, ის ამოანთხევს თავის შინაგან ორგანოებს და მტაცებელი ამით კმაყოფილდება, ხოლო ჰოლოთურია შემდეგ აღიდგენს თავის ორგანოებს. სხვა თავდაცვის ფორმა, ეს არის წებოვანი ნივთიერება, რომელსაც ეს ქმნილება გამოჰყობს. ის რომ თქვენს თმას მიეცხოს, მოგიწევთ თმის გადაპარსვა. ეს ნივთიერება ისეთი ბლანტია, რომ მისი საშუალებით შეიძლება ჭრილობის ნაპირების შეწებებაც კი. ყოველივე ეს შეიძლებოდა რომ შემთხვევით წარმოქმნილიყო ევოლუციის შედეგად. რა თქმა უნდა არა, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ყოველი ეს არსება მოგონილია ბრძენი შემოქმედის მიერ. შეიძლება ავარჩიოთ პრაქტიკულად ნებისმიერი ზღვაში მობინადრე არსება და მოუყვეთ მასზე მშვენიერი ისტორია. დაფიქრდით, ვეშაპების და დელფინების საოცარ გონებრივ ინსტინქტზე, ოკეანეების სავსეა ყველაზე მრავალფეროვანი ქმნილებებით, რომელთა შორის არიან ზღვის ვარსკვლავები, მედუზები, ელექტროგველთევზები, დიდი თეთრი ზვიგენები, კალმარები, რვაფეხები, სხვადასხვა მოლუსკები და კიბოსმაგვარი არსებები. იქ არის აგრეთვე მიკროორგანიზმების ურიცხვი რაოდენობა, პლანქტონები, კრივეტკები და სხვა უმცირესი არსებები. საოცარი თევზები ბინადრობენ აგრეთვე ისეთ სიღრმეებში, სადაც ადრე თვლიდნენ, რომ სიცოცხლე შეუძლებელია. და ყოველივე ეს ღმერთის მიერ შეიქმნა თვალის დახამხამებაში მეხუთე დღეს. დაბადების პირველი თავის 21 მუხლში არის ერთი საოცარი შეხსენება დიდ თევზებზე. ახალ ამერიკულ სტანდარტულ ბიბლიაში თარგმნილია როგორც დიდი ურჩხულები. ებრაული სიტყვა ტანინ, რომელიც აქ გამოიყენება, ნიშნავს ნებისმიერ დიდ არსებას ან დრაკონს, წყლის გველს. ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ რომელიღაც არსების სახეობა შემთხვევით არ არის გამოყოფილი. რატომ არის გამორჩეულად საუბარი ტანინზე? ალბათ მიზეზი იმაში მდგომარეობს, რომ უძველესი ეგვიპტური და მესოპოტამიური ფილოსოფია სავსეა ფანტასტიკური ამბებით ზღვის ურჩხულებზე. მათ თვლიდნენ ღმერთებად და უძველეს წარმართებს ეშინოდათ მათი როგორც ბოროტების განსახიერებისა. ასეთი მითები იყო გავრცელებული ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც მოსე წერდა ამ ამბავს. ასე რომ, ბიბლიის ტექსტში უბრალოდ საუბარია, რომ ყველაზე დიდი ურჩხულებიც კი, რომლებიც ოკეანეების სიღრმეებში ბინადრობენ, ღმერთის შექმნილია. ესენი არ არიან ღმერთები, რომლებსაც უნდა გვეშინოდეს. ეს ღმერთის მიერ შექმნილი არსებებია, ისევე, როგორც სხვა დანარჩენი. ბიბლიის ტექსტი მიგვანიშნებს რა ამ ფაქტზე, უარყოფს მათზე ყველა წარმართულ მითს. ფრინველთა სამყაროს მრავალფეროვნება ისევე გასაოცარია და ისევე იწვევს მოწიწების გრძნობას, როგორც ყველა სხვა ქმნილებათა სახეობა. ისინიც კი, ვინც ოდნავ მაინც თუ დაკვირვებია ფრინველებს, იცის, რომ ფერების მრავალფეროვნება და კონტრასტული მონაცვლეობა აქ ძალიან დიდია. ფრინველები, როგორც ყველა სხვა დანარჩენი სახეობა ჩვენს სამყაროში, ამოწმებენ შემოქმედის სიყვარულს სილამაზისა და მრავალფეროვნებისადმი. მშვენიერი ღია ვარდისფერი ფლამინგო, შთამბეჭდავი გრძელკუდიანი ხოხობი და ჭრელი კაკადუები ყველასთვის ცნობილია. ყველა ფრინველი, არწივიდან და შევარდენიდან დაწყებული, კოლიბრით დამთავრებული, მეტყველებს მშვენიერ შემოქმედებით ორიგინალობაზე. სიცოცხლე, რომელიც ავსებს ცას, ისევე მდიდარია სასწაულებით, როგორც ზღვებში არსებული სიცოცხლე. დაფიქრდით მაგალითად ვარხვებზე. მათი ფრთების სიგრძე აღწევს თითქმის 2 მეტრს. ვარხვს აქვს გრძელი ნისკარტი და ნისკარტის ქვეშ დიდი ჩიჩახვი, რომელშიც ეტება სამჯერ მეტი საკვები, ვიდრე მის კუჭში. ვარხვი ყლაპავს საჭმელს მთლიანად. სასაცილოა საყურებლად,
თუ თავისი წვრილი კისერით როგორ კლაპავს საკვების დიდულ უფას. დაუჯერებელია, მაგრამ ფაქტია, ეს საკმაოდ დიდი წონის ფრინველები როგორ ყვინთავენ თითქმის 20 მეტრის სიმაღლიდან წყალში საკვების მოსაპოვებლად. თუ მივიღებთ მხედველობაში მის მოუქნელობასა და გრძელ კისერს, ასეთი ხტომები წყალში განსაკუთრებით საშიშია. მიუხედავად ამისა, ვარხვი მშვენიერი მეთევზია. მისი ჩიჩახვი წყალქვეშ ასრულებს ბადის მოვალეობას. როგორც კი თევზი მოექცევა მის ჩიჩახვში, ის ჩიჩახვიდან წყალს გადმოანთხევს. ეს მშვენიერი ფრინველები შემთხვევით გაჩნდნენ, თუ ისინი ბრძენი შემოქმედის არსებობის დამადასტურებელი საბუთია. პასუხი აშკარაა. კიდევ ერთი საოცარი ფრინველი, ალბატროსი. მისი ფრთების სიგრძე თითქმის 3.5 მეტრია. ეს უდიდესია ამჟამად არსებულ ფრინავ ჩიტებს შორის. გაზრდილ ალბატროს დღეში შეუძლია 1500 კილომეტრის დაფარვა. დროის უმეტეს ნაწილს ის ატარებს ფრენაში და მხოლოდ ცოტა ხნით ჯდება წყალზე ან გემებზე დასასვენებლად. ის ფართოდ გაშლის თავის უშველებელ ფრთებს და გადის დიდ მანძილებს. ის ფრენის დროს იყენებს ქარის დინებებს და ხანგრძლივი დროის მანძილზე არ იქნევს ფრთებს. ახალგაზრდა ალბატროს შეუძლია შემოუფრინოს მთელ დედამიწას 7 ჯერ ისე, რომ მიწაზე არ დაჯდეს. მიწაზე ალბატროსები ხდებიან მხოლოდ შთამომავლობის გამოსაჩეკად, რასაც აკეთებენ 3 წელიწადში ერთხელ ანტარქტიკაში. ისინი დებენ მხოლოდ ერთ კვერცხს. ალბატროსი სვავს ზღვის წყალს, რომელსაც ის ზედმეტი მარილებისაგან ფილტრავს ცხვირის ნესტოების საშუალებით. ზოგიერთი მათგანი ცოცხლობს 80 წელს. განა ევოლუციური პროცესის შედეგად შესაძლოა ასეთი მშვენიერი თვისებების განვითარება? არ ამგონია. ევოლუციას არ შეუძლია ასეთი მშვენიერი თვისებების წარმოშობა განსაკუთრებით იმ სახეობებში, რომლებიც იძლევიან ასეთ ცოტა შთამომავლობას. ალბატროსი საოცარი არსებაა, რომლის შექმნა შეეძლო მხოლოდ ბრძენ შემოქმედს. წითელთავა კოდალას 4 ძლიერი ბრჭყალი აქვს, რომლის საშუალებითაც ის ძლიერად ებღაუჭება ხისტოცს. თავისი გრძელი და ბასრი ნისკარტით ის ღრუტნის ფართო წიწოვანი ფიჭვის ღეროებს და იკეთებს ბუდეს ცოცხალი ხის ფუღუროში. ამ ფრინველს შეუძლია დახარჯოს თავისი ბუდის გასაკეთებლად 3 წელი. ძირითადი მტაცებელი, რომელიც ემუქრება კოდალას, ეს არის დიდთვალა გველი. მას შეუძლია ხეზე აძრომა, ამიტომ თავდაცვის მიზნით კოდალა ხეზე აკეთებს 2 დიდ ხვრელს, ერთს ფუღურის ზემოთ და მეორეს ქვემოთ. ამის შედეგად ხისტოტი იფარება ხის ღეროდან მჟონავი ფისით, წებოვანი მასით, და როდესაც მტაცებელი ეხება ამ მასას, ის ეწებება მისკანს და ვეღარ ახერხებს ხეზე აცოცებას. და ფისი რომ წვეთავდეს მუდმივად, კოდალა თვალყურს ადევნებს ხვრელს. კოდალა ამით ზიანს კი არ აყენებს, არამედ სასარგებლოც კი არის ხისთვის. ის იკვებება მწერებით, რომლებიც ანადგურებენ ხეებს. კოდალა აკეთებს წუთში 500-მდე დარტყმას. ის უკაკუნებს ხეს საოცარი ძალით. წამში 8 დარტყმას აკეთებს. ფრინველის ნისკარტი მოძრაობს დაახლოებით 20 კილომეტრის სიჩქარით საათში. ესე იგი ძალა, რომლითაც ის უკაკუნებს ხეს, იმაზე მეტია, ვიდრე თქვენ რომ შეჯახებოდით ხეს, მთელი ძალით რომ გერბინათ. წარმოიდგინეთ, რომ ეს შეჯახება მეორდება წუთში 500 ჯერ, მაგრამ კოდალას თავს გააჩნია განსაკუთრებული სისტემა, რომელიც ახშობს ამ დარტყმებს და რომელიც იცავს მის ტვინს. ასეთი საოცარი ქმნილება შეიძლება იყოს მხოლოდ შეგნებული ჩანაფიქრის შედეგი. ძუძუმწოვრებს და ყველა დანარჩენ მამრ ცხოველებს აქვთ XY ქრომოსომა, ხოლო მდედრს XX ქრომოსომა. ასე რომ უმეტეს ინდივიდებში შთამომავლობის სქესი დამოკიდებულია მამრობითი სქესის წარმომადგენელზე. მაგრამ ფრინველებში და ასევე პეპლებში პირიქით ხდება. მდედრი ფრინველები ფლობენ XY ქრომოსომას, ხოლო მამრი XX ქრომოსომას. ფრინველების მიგრაცია კიდევ ერთი საოცარი მაგალითია შემოქმედის უსაზღვრო სიბრძნისა.
ბევრი ფრინველი ყოველწლიურად სრული სიზუსტით ახერხებს გადაფრენას დიდ მანძილებზე. ისინი, რომლებიც ცხოვრობენ არქტიკაში, აკეთებენ ყველაზე შორეულ გადაფრენებს. ისინი მოგზაურობენ ჩრდილოეთი პოლუსიდან სამხრეთ პოლუსზე და ბრუნდებიან უკან ყოველ წელს. დიდი უმრავლესობა ფრინველებისა გადაფრენას აწარმოებს ღამით. ძირითადად ისინი ორიენტირებენ ვარსკვლავებით. გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ის ფრინველებიც კი, რომლებიც გაიზარდნენ არა თავისუფლად, შეუძლიათ დამოუკიდებლად ორიენტირება იმ წუთიდან, როდესაც პირველად ნახავენ ვარსკვლავებს. პლანეტარიუმებში ჩატარებულ მაცდებმა აჩვენა, რომ ფრინველები პოულობენ საჭირო მიმართულებებს, ხელოვნური ცის ქვეშაც კი, თუ მასზე ვარსკვლავები გამოსახულია ზუსტად. თუ პლანეტარიუმში არეულია თანავარსკვლავედი, ფრინველებიც იბნევიან. საიდან შეიძინეს ფრინველებმა ასეთი უნარები? მათ ისინი საერთოდ არ შეუძენიათ. ეს არის მათი თანდაყოლილი უნარები, რომელიც გონიერმა შემოქმედმა ჩადო მათში. სხვა უნარები, რომლებსაც ფრინველები ფლობენ, მაგალითად სხვადასხვაგვარი და კეთილმოწყობილი ბუდეები, რომლებსაც ფრინველები აშენებენ, ესეც შემოქმედის სიბრძნეზე მეტყველებს. შემოქმედების ყველა სფეროში არის მსგავსი საოცარი სასწაულები. განაშეიძლებოდა ყოველივე ეს წარმოქმნილიყო შემთხვევით. რა თქმა უნდა არა, შექმნა მოხდა ისე, როგორც აღწერილია წმინდა წერილში. და ნახა ღმერთმა, რომ კარგი იყო. დაბადების პირველი თავის 21 მუხლი. მისი პირადი სიკეთე აისახა მის ქმნილებებში. ჩვენს ცოდვილ მდგომარეობაშიც კი ჩვენ ვხედავთ მის სიკეთეს, როდესაც ვაპირდებით მის მიერ გააზრებულ და უნაკლო ქმნილებებს. ზღვის ყველა საოცარი არსება, ჰოლოთურიებიდან გიგანტურ ვეშაპებამდე, ცაში არსებული ყველა ფრინველი, ჩვეულებრივი შოშიიდან დიდებულ არწივამდე, ყველა ესენი თავისებურად ამოწმებენ მის უკიდურეს სიკეთეს. მან შექმნა ყველა ეს საოცარი არსება თავისი სიამოვნებისთვის და ის მუდმივად სიყვარულით და ზრუნვით თვალსადევნებს თავის ქმნილებებს. იესომ თქვა, რომ პატარა ფრინველიც კი არ ჩამოვარდება მიწაზე, თუ არ იქნება მისი მამის ნება. მათეს სახარების 10 თავის 29 მუხლი. გამრავლება. ყველა ცოცხალი ორგანიზმი ფლობს სამ გასაოცარ თვისებას. პირველი, ისინი ინარჩუნებენ სიცოცხლეს, ესე იგი იკვებებიან, სუნთქავენ და თავსიცავენ მტაცებლებისგან და სხვა საშიშროებისგან. ყოველი მათგანი აკეთებს ამას თავისებურად, მისი გარემოს შესაბამისად. მეორე, ცოცხალ ორგანიზმებს გააჩნიათ თვითაღდგენის უნარი. თუ ისინი დაზიანდნენ, მათ აქვთ გამოსაჯანმრთელებელი საშუალებები. თუ ისინი დაიღალნენ, მათ შეუძლიათ ძალების აღდგენა. და მესამე, მათ შეუძლიათ წარმოქმნან მსგავსი არსებები. ისინი იმგვარად არიან მოწყობილი, რომ შეუძლიათ გამრავლება, რის შედეგადაც ვიღებთ იგივე სახის აღალ ცხოველებს. ყველა ეს სამი თვისება, როგორც ასეთი, განუყოფელია ცხოვრებისგან. ეს კი მეტყველებს გონიერი შემოქმედის არსებობის სასარგებლოდ. დაფიქრდით, რა რთულია მექანიზმის შექმნა, რომელიც შეინარჩუნებდა თავის თავში სიცოცხლეს, შეძლებდა თვითაღდგენას და გამრავლებას. ასეთი მანქანები არსებობს მხოლოდ თეორიაში. მათ უწოდებენ ფონ ნიუმენის მანქანებს. ვენგრიელი მეცნიერის და მათემატიკოსის იოანე ფონ ნიუმენის სახელს, რომელიც ცხოვრობდა მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში. ფონ ნიუმენმა იწინასწარმეტყველა, რომ ოდესმე ადამიანები შექმნიან მანქანას, რომელიც თავისთავად შეინარჩუნებს, შეძლებს თვითაღდგენას და გამრავლდება. დღევანდელი გამოკვლევები ხელოვნური გონების შესახებ ეფუძნება ფონ ნიუმენის შრომებს და თანამედროვე კომპიუტერები ასახავენ მის რევოლუციურ იდეებს. მაგრამ მეცნიერებამ ჯერ ვერ შეძლო ისეთი მანქანის შექმნა, რომელიც შეძლებდა საკუთარ თავზე ზრუნვას, თავისი თავის შეკეთებას და გამრავლებას. რაღაც მსგავსის შექმნა იმდენად რთულია, რომ თანამედროვე მეცნიერებას ჯერ ამის ძალა არ შესწევს. თუმცა მიაქციეთ ყურადღება, ყოველ ცოცხალ უჯრედს
აქვს ამის შესაძლებლობა. განაესარა და სტურებს გონიერი შემოქმედის არსებობას. ღმერთმა შექმნა სამყარო ისე, რომ ყოველ მის შექმნილ არსებას შეეძლოს თავისი მსგავსის შექმნა. ეს თვისება შეიმჩნევა არამხოლოდ გარკვეული უჯრედების დონეზე, არამედ უფრო მაღალ დონეზეც კი, ყველა ცოცხალ ორგანიზმში. ამგვარი გამრავლების მეთოდები იმდენადვე მრავალფეროვანია, როგორც სიცოცხლის ფორმები. დაბადების პირველი თავის 22 მუხლში ნათქვამია. აკურთხა ღმერთმა ისინი და თქვა: ინაყოფიერეთ და იმრავლეთ, ავსეთ ზღვის წყლები და გამრავლდეს ფრთოსანი მიწაზე. კონკრეტულ კონტექსტში მოხსენიებული გამრავლება ჩვენ არ გვაძლევს იმის ნებას ჩავთვალოთ, თითქოს და ბიბლიური ამბავი, ეს არის სიმბოლური მონათხრობი ევოლუციაზე. წმინდა წერილი არაურაზროვნად საუბრობს იმაზე, რომ ღმერთმა დაასრულა ზღვის ყველა არსების და ფრინველების შექმნა იმაზე ადრე, ვიდრე უბრძანა მათ გამრავლება. ევოლუციის თეორია რომ სწორი იყოს, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ცხოველებმა დაიწყეს გამრავლება მილიარდი წლით ადრე იქამდე, ვიდრე წარმოიშვა ამდენი სახეობა ზღვის ცხოველებისა და ფრინველებისა. თუ დაბადების პირველი თავი მხოლოდ სიმბოლოა, რომელიც აღწერს ცხოვრების ევოლუციას დედამიწაზე, მაშინ მთელი ეს მუხლი უმნიშვნელოა. ეს მონაკვეთი ნიშნავს ზუსტად იმას, რომ ღმერთმა შექმნა ყველა მრავალფეროვანი ფრინველი და ზღვის არსება ყველა მათი უნიკალური თვისებებით, ყველა თავისი უამრავი სახეობებით და გამრავლების უნარით თავისი ჯიში სამებრ. დაბადების პირველი თავის 21 მუხლი. ის, ვისაც ჰგონია, თითქოს და სახეობები წარმოიქმნა ევოლუციის შედეგად საერთო წყაროდან, უბრალოდ უარყოფს მოცემული ტექსტის აზრს. მიაქციეთ ყურადღება გამოთქმას მათი ჯიში სამებრ, რომელიც ორჯერ გვხვდება დაბადების პირველი თავის 21 მუხლში, ორჯერ დაბადების პირველი თავის 24 მუხლში, სამჯერ დაბადების პირველი თავის 25 მუხლში და თითო-თითოჯერ დაბადების პირველი თავის 11 და 12 მუხლებში. ის გამოიყენება ყოველთვის, როდესაც დაბადების წიგნში საუბარია გამრავლებაზე. ის მიგვანიშნებს სწორედ იმ ჭეშმარიტებაზე, რომელსაც უარყოფს ევოლუციის თეორია. გამრავლების დროს ცოცხალ ორგანიზმებს შეუძლიათ წარმოშონ მხოლოდ თავისი მსგავსნი. მაიმუნებს არ შეუძლიათ იყვნენ ადამიანების წინაპრები. დღეს პოლიტიკის და მსოფლიოს მრავალი აკადემიური წარმომადგენელი ამტკიცებს, რომ ეს ფაქტი მხოლოდ რელიგიური დოგმაა. ისინი ცდილობენ მის გამორიცხვას სკოლის პროგრამიდან, მაგრამ ეს არამხოლოდ რელიგიური დოგმაა. ამას გვეუბნება გენეტიკის სამეცნიერო პრინციპები. მეცნიერებას არასოდეს უნახავს და ვერც ნახავს, რომ ერთმა სახეობამ ევოლუცია განიცადოს და მივიღოთ სხვა სახეობა. ეს შეუძლებელია გენეტიკის თვალსაზრისით. ყოველ მრავალუჯრედიან არსებას გააჩნია გენეტიკური კოდი, რომელიც ინახება დნკ-ში, ქართულად დნმ-ში, და განსაზღვრავს მის ძირითად თვისებებს. დნმ-ის კოდი ანალოგიურია კომპიუტერის პროგრამისა. დნმ-ი შეიცავს მთელ ინფორმაციას, რომელიც ორგანიზმს აძლევს გამრავლების, გადარჩენის და აღდგენის საშუალებას. ყოველი ცოცხალი ორგანიზმის გენეტიკური აგებულება ხდის ამ ორგანიზმს ისეც, როგორიც ის არის, არც მეტი და არც ნაკლები. მასში არ არის ისეთი გენეტიკური ინფორმაცია, რომელსაც შეუძლია ის აქციოს იმად, რადაც ის არ გვევლინება. გენეტიკა შედარებით ახალი მეცნიერებაა. ფაქტიურად მის დამფუძნებლად გვევლინება დარვინის თანამედროვე გრეგორ მენდელი. ასე რომ დარვინს არ შეეძლო ცოდნოდა პრაქტიკულად, რაზეც თანხმდება ყველა თანამედროვე შიდა სახეობრივი გამრავლების თეორია. გენეტიკის დოქტორი ლეინ ლესტერი წერს: მე-19 საუკუნის შუა ხანებში ზოგიერთი მეცნიერი ფიქრობდა, რომ ცვლილებები, რომელიც გამოწვეულია გარემოთი, შეიძლება მემკვიდრეობით გადაეცეს. ჩარლზ დარვინი ეთანხმებოდა ამ შეცდომას, რომელმაც უეჭველია მას გაუადვილა რწმენა იმისა, რომ ერთი არსება შეიძლება გადაიქცეს სხვა არსებად.
ჟირაფის გრძელ კისერს ისთვლიდა ორგანოს აქტიური გამოყენების მემკვიდრეობით ეფექტად. დარვინი მსჯელობდა, რომ იმ დროს, როცა საკვები ცოტა იყო, ჟირაფები ცდილობდნენ შესწვდომოდნელ მაღანტოტებს, რის შედეგადაც მათი კისერი გრძელდებოდა. Და სწორედ ეს მემკვიდრეობა გადაეცა მის შემდგომ თაობას. გენეტიკის თანამედროვე წარმომადგენლებმა უარყვეს ეს ჰიპოთეზა. ჟირაფის კისერის სიგრძე განსაზღვრულია მისი გენეტიკური კოდით. უბრალოდ არ არსებობს მექანიზმი, რომელიც მისცემდა ცხოველს იმის შესაძლებლობას, რომ მას გაეზარდა კისერი გარემოს ზემოქმედებით. და ისინი, ვისაც გამოყავს კოკერსპანიელის ჯიშის ძაღლები და ლეკვებს საჭრიან კუდს, ამის შედეგად შემდეგი თაობის ლეკვები არასოდეს არ დაიბადებიან მოკლე კუდით. ჟირაფის კისრის და კოკერსპანიელის კუდის სიგრძეს განსაზღვრავს მათი გენეტიკური სისტემა და გენეტიკური კოდის შესაცვლელად აუცილებელია რაღაც მუტაცია, რომელიც ბუნებრივ გარემოში ხდება მხოლოდ შემთხვევით. მაგრამ სწორედ ასეთი მოვლენების განვითარების წამს ტიპიურ ევოლუციონისტს. დღეს გავრცელებული ევოლუციური თეორიების თანახმად, მილიონობით სახეობა, რომელიც სამყაროშია, შეეგუა ცხოვრების პირობებს, მთელი რიგი მიმდინარე შემთხვევითი და თვითნებური გენეტიკური მუტაციებისა. მიუმატეთ ამას მილიონობით სხვა ბიოლოგიური სახეობა, მშვენივრად შეგუებული თავის საცხოვრებელ გარემოს და თქვენ გაიგებთ, რომ ევოლუციის თეორია ითხოვს თავისი მიმდევრებისგან დიდ რწმენას, ან უფრო სწორედ, მინდობას. რაც უფრო მეტი მეცნიერი ეცნობა გენეტიკას, მით უფრო მეტი პრობლემა წამოიჭრება ევოლუციის თეორიასთან დაკავშირებით. განვიხილოთ რამდენიმე ფაქტი ამ სფეროდან. გენეტიკური ინფორმაცია მოთავსებულია DNA-ში, ნივთიერებაში, რომელიც არის ყოველი ცოცხალი ორგანიზმის უჯრედის ბირთვში. DNA-ის მოლეკულა წარმოადგენს ჯაჭვებს, რომლებიც გადაგრეხილია ორმაგ სპირალად და შეერთებულია წყალბადის ბმულებით. რომ შეიძლებოდეს DNA-ის გაშლა და გასწორება ადამიანის ერთი უჯრედისა, ის იქნებოდა სიგრძით 8 მეტრზე მეტი და მხოლოდ 50 ტრილიონი ინჩის სიგანით. ის შედგება მთელი რიგი ერთეულებისგან, ეგრეთ წოდებულ ნუკლეოტიდებისგან. ამასთანავე, ერთი ჯაჭვის ნუკლეოტიდებს შეესაბამება მეორე ჯაჭვის წყვილი. ყოველი ნუკლეოტიდის შემადგენლობაშია ფოსფორი, შაქარი, ესე იგი დეოქსირიბოზა და ბაზისური ნივთიერებები. არის ოთხი სახის ბაზისური ნივთიერება: ადენინი, თიმინი, ციტოზინი და გუანინი. ნუკლეოტიდები, რომლის შემადგენლობაშიც არის ადენინი, ყოველთვის დაწყვილებულია ნუკლეოტიდებთან თიმინის შემადგენლობით, ხოლო ნუკლეოტიდები ციტონიზინით დაწყვილებულია ნუკლეოტიდებთან, რომელშიც არის გუანინი. ქიმიური კავშირი აჩერებს წყვილებს ერთად. გენები წარმოადგენენ DNA-ის ჯაჭვის მოკლე მონაკვეთებს. ადამიანში გენების რაოდენობა ზუსტად არ არის განსაზღვრული. ზოგი მეცნიერი ვარაუდობს, რომ მათი რაოდენობა შესაძლოა იყოს 120,000. ყველაზე მცირე რაოდენობა სავარაუდოდ 35,000-ია. მაგრამ ყოველი გენი შედგება დაახლოებით 3000 ნუკლეოტიდისგან. ნუკლეოტიდების თანმიმდევრობა ქმნის რაღაც კოდის მაგვარს. სწორედ აღნიშნული კოდის გაშიფრვისას მეცნიერებმა დაიწყეს 400-ის გამოყენება, რომლებიც აღნიშნავენ ბაზისურ ნივთიერებებს. ესენია A, T, C და J. ეს კოდი შეიცავს ყველა აუცილებელ ინფორმაციას ადამიანის თვისებებზე. მისი თვისებები შთამბეჭდავია. ადამიანის DNA-ის ყოველი მოლეკულა შეიცავს 3 მილიარდზე მეტ ნუკლეოტიდს. მსგავსი ინფორმაციის რაოდენობა, რომელსაც იტევს ეს უმცირესი სტრუქტურა, პირდაპირ საოცარია. ამდენივე ინფორმაციას შეიცავს ყველაზე დიდი ბიბლიოთეკა. ნუკლეოტიდების რაოდენობა და განლაგება ყოველ ცოცხალ ორგანიზმში უნიკალურია. ეს ნიშნავს, რომ ყოველი ორგანიზმი დაპროგრამებულია არა ისე, როგორც სხვა დანარჩენი,
და სწორედ ეს გენეტიკური პროგრამა განსაზღვრავს გარეგნობას, აგებულებას, ზომას და ფუნქციებს არამხოლოდ ცნობიერებისა, არამედ ორგანიზმის თითოეული ორგანოს და ყოველი უჯრედის ფუნქციას. საიდან მოდის ეს გენეტიკური ინფორმაცია? გასაგებია, რომ არა სიცარიელისგან. ყველასთვის ნათელია, რომ მას არ შეუძლია გაჩნდეს შემთხვევით ან თვითნებურად. მაშ რა ვთქვათ მუტაციაზე? ჩვენ ვიცით, რომ ზოგჯერ გენები განიცდიან მუტაციას. დნმ-ის აგებულების ცვლილება იწვევს ცოცხალი ორგანიზმების გარეგნული ფორმის შეცვლას. შეუძლია კი შემთხვევითი მუტაციების რიგმა ახსნას ერთი სახეობის წარმოშობა მეორე სახეობიდან. რა თქმა უნდა, არა, მუტაციებს შეუძლიათ შეცვალონ ან გაანადგურონ ორგანიზმში გენეტიკურ კოდზე არსებული ინფორმაცია, მაგრამ მათ არ შეუძლიათ დაამატონ მას ახალი ინფორმაცია. მუტაციები, ეს არის გენეტიკური შეცდომები. მათ შეუძლიათ გამოიწვიონ ევოლუციის რაღაც ფორმა, რომელიც ცნობილია როგორც მიკროევოლუცია, რომლის შედეგადაც იცვლება სახეობის დამახასიათებელი ნიშნები. ძაღლების და ცხენების ახალი ჯიშები, ეს არის მიკროევოლუციის პროდუქტი. მაგრამ გენეტიკური შეცდომები არ შეიძლება ემსახურებოდეს მთლიანად ახალი სახეობის ფორმირების მაკროევოლუციის თეორიულ ახსნას. ძნელი გასაგები არ არის, რომ გენეტიკური მუტაციების შედეგად მწერების რომელიმე სახეობამ შეიძლება დაკარგოს ფრთები და ფრთენის უნარი. მაგრამ ჩვენ არ ვიცით არც ერთი გენეტიკური პროცესი, რომელიც ახსნიდა არამფრინავი სახეობის არსებას განევითარებინა ფრთების მაგვარი ორგანო და აეროდინამიკური თვისებები. მეცნიერები საუკუნეებზე მეტია ექსპერიმენტებს ატარებენ ხილის ბუზებზე. 1910 წელს, როდესაც აკვირდებოდნენ პირველ მუტაციას, დაფიქსირდა თითქმის 3000 შემთხვევითი მუტაცია. მეცნიერები საუკუნეზე მეტია ექსპერიმენტებს ატარებენ ხილის ბუზებზე. 1910 წელს, როდესაც აკვირდებოდნენ პირველ მუტაციას, დაფიქსირდა თითქმის 3000 შემთხვევითი მუტაცია. დოქტორი ლესტერი ამტკიცებს, რომ ყველა მუტაცია იყო მავნე ან უვნებელი, მაგრამ ვერც ერთმა მათგანმა ვერ შეძლო უფრო სრულყოფილი ხილის ბუზის გამოყვანა. გენეტიკური ინფორმაცია, რომელიც აძლევს არსებას ახალ უნარებს, ისეთი, როგორიც არის ფრთები ფრენისთვის ან ლაყუჩები წყალქვეშ სასუნთქად, იქნებოდა ძალიან რთული, რომ გადაგვეცა იგი შემთხვევითი მუტაციის საშუალებით. ეს ინფორმაცია საიდანღაც უნდა მოვიდეს. აც განსვენებული ინგლისელი ქიმიკოსი და მხურვალე დამცველი ბიბლიური კრეაციონიზმისა, დოქტორი ვოლტერ სმიტი წერდა. იმისთვის, რომ ერთუჯრედიანი ამება განვითარდეს პრიმატებამდე, ამ უჯრედმა უნდა მოიპოვოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ შექმნას თავის თავში თირკმელი, ღვიძლი, გული, ტვინი და ასე შემდეგ. მსგავსი შეზღუდული ენტროპიის სინთეზის სისტემისთვის, მაგალითად, ტვინის საწყისისთვის, აუცილებელია უამრავი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელსაც არ შეიცავს არც მატერია, რისგანაც შედგება ამება, და არც თავად ამება. და ზუსტად ასევე, არაორგანულ მატერიას არ შეეძლო მოეგროვებინა უზარმაზარი ინფორმაცია საჭირო იმისთვის, რათა შეექმნა ამება. თუ დავუშვებთ, რომ სიცოცხლის საწყისი ფორმა იყო რაღაც ამების მაგვარი, მაშინ საიდან აიღო თითქმის ის უზარმაზარი რაოდენობა ინფორმაციისა, რომელიც ინახება დნმ-ში? ერთუჯრედიანი ამება, ძუძუმწოვრად რომ გადაიქცეს, რვაფეხის ან ორქიდეის საწყისად, აუცილებელია სულ ახალ-ახალი ინფორმაცია. არც პირველ საწყისი ამება და არც არაორგანული მატერია, რომლისგანაც ის წარმოიშვა, არ ფლობდა ისეთ სპეციალურ ინფორმაციას, რომელიც საჭიროა, რომ ამება გარდაქმნილიყო მაგალითად ადამიანის მსგავს მაიმუნად. შეგვიძლია კი ჩვენ ვამტკიცოთ, რომ მთელი ეს უამრავი ინფორმაცია უცებ გაჩნდა ჰაერიდან აბსოლუტურად შემთხვევით?
ასეთი კოდირებული ინფორმაცია, რომელიც არის ყოველი ცოცხალი ორგანიზმის გენეტიკურ აგებულებაში, შემთხვევით არ წარმოიქმნება. მას არ შეუძლია თავისით გაჩენა, მას გააჩნია წყარო და ეს წყარო შეიძლება იყოს მხოლოდ გონიერი ღმერთი. შემთხვევითი ხმაურისაგან ვერასოდეს ვერ მივიღებთ ბახის კანდატას. ასოები ალფავიტში ვერასოდეს ვერ დალაგდება თავისთავად მობიდიკის რომელიმე თავად. როდესაც ვუსმენთ მუსიკას, ჩვენ ვიცით, რომ ის ვიღაცამ შექმნა. როდესაც ჩვენ ვკითხულობთ თანამიმდევრულ ტექსტს, ვიცით, რომ მას ყავს ავტორი. და განაჩვენ არ გამოვიყენებთ იგივე პრინციპს იმ ინფორმაციის მიმართ, რომელსაც შეიცავს ყოველი ცოცხალი არსების დნმ. დღესდღეობით მეცნიერები უსმენენ შემთხვევით რადიო ტალღებს, რომლებიც გამუდმებით მოდის დედამიწაზე ღია კოსმოსიდან. უცხოპლანეტური ინტელექტის ძიების ორგანიზაცია მრავალი წელია უთვალთვალებს კოსმოსს, უსმენს ყველაფერს და ცდილობს დაიჭიროს სიცოცხლის ნიშნები სხვა პლანეტებზე. ყველაფერი, რაც მათ ესმით, ეს არის შემთხვევითი ხმაური. მათ რომ მოესმინათ ამ ხმაურში რაღაც მოწესრიგებული, თანმიმდევრული კოდი, რომელიც იქნებოდა ინფორმაციის შემცველი, ეს გამოჩნდებოდა ყველა ახალი ამბების სათაურებში. მეცნიერები ჩათვლიდნენ ამას იმის დამამტკიცებელ საბუთად, რომ სხვა პლანეტებზე არსებობს სიცოცხლე. ბევრი მეცნიერი, რომლებიც იკვლევდნენ დნმ-ის კოდს და გაოცებულნი იყვნენ მისი სირთულით და ეფექტურობით, რომლითაც ის მართავს ყოველი არსების სიცოცხლეს, მიუხედავად ამისა, უარყოფენ იმას, რომ დნმ-ის კოდი ამტკიცებს გონიერი შემოქმედის არსებობას. რატომ? იმიტომ, რომ ევოლუციის რწმენა ეს არის მათი ცხოვრებისეული და არა რაციონალური არჩევანი. ისინი ბრმად მინდობილნი არიან შემთხვევითობას, რადგანაც არ სურთიყვნენ მორალურად პასუხისმგებელნი წმინდა შემოქმედის წინაშე. კეთილსინდისიერმა მეცნიერებმა უნდა აღიარონ, რომ სიცოცხლე შეიქმნა ჩვენთვის მიუწვდომელი გონების მიერ. მეცნიერება, რაც უფრო მეტს იკვლევს სიცოცხლეს, მით უფრო რთულად წარმოგვიდგება. ადამიანის ტვინი ბევრად უფრო რთულია, ვიდრე კოსმოსური ხომალდი. ის შედგება მილიონობით მოქმედი ნაწილისგან. ვერავინ ვერ წარმოიდგენს კოსმოსური ხომალდი, რომ შემთხვევით ჩნდება არაფრისგან. მაშ რატომ ვამტკიცებთ ჩვენ ამას თავად სიცოცხლეზე? მე დარწმუნებული ვარ, რომ წმინდა წერილი სარწმუნოდ და ჭეშმარიტად მოგვითხრობს, როგორ შეიქმნა სიცოცხლე დედამიწაზე. დედამიწაზე სიცოცხლის პირველი გამოჩენის შემდეგ ცოცხალი არსებების მრავალფეროვნება გამრავლდა თავისი ჯიშების მიხედვით. ღმერთმა ჩადო მათში თვისებები, აუცილებელი მათთვის იმ გარემოში სიცოცხლის შესანარჩუნებლად, და მას შემდეგ სიცოცხლე აყვავდა მასში. მიკროევოლუციას, გენეტიკურ მუტაციას და სხვა პროცესებს შეუძლიათ მიგვიყვანონ ახალი ჯიშების და ოჯახების წარმოქმნამდე სახეობებში, მაგრამ ყველა ფუნდამენტური განსხვავება არსებებს შორის იყო დაპროგრამებული ერთ წამში ბრძენი შემოქმედის მიერ, რომელმაც განაცხადა, რომ მისი ხელის ნამოქმედარი კარგია. დაბადების პირველი თავის 23 მუხლი დღეების აღრიცხვას აგრძელებს უკვე ჩვენთვის ცნობილი მანერით. დაიყო საღამო, დაიყო დილა, მეხუთე დღე. დარჩა კიდევ ერთი შექმნის დღე, რის შემდეგაც ღმერთი დაისვენებს. მეექვსე დღე დაკვირდა, რომ გახდებოდა ყველაზე შესანიშნავი სხვა დღეებთან შედარებით.